მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. ვიცი, რომ ზოგიერთი თქვენ განიცდის უკვე გვიანი დროა და ამიტომ მით უმეტეს ვაფასებთ თქვენს მონაწილეობას. სანამ დავიწყებთ, მინდა რამდენიმე საკითხი შევეხო. დღეს მოხარული ვართ, რომ გვაქვს შესაძლებლობა შემოგთავაზოთ ხუთ ენაზე თარგმანი, თუ შეიძლება და წკაპუნეთ გლობუსზე და აირჩიეთ თქვენი ენა. ფრანგულისთვის აირჩიეთ ალბანური, ესპანურისთვის ბოსნია, სერბული, ხორვატიული ენისთვის გერმანულზე და აწკაპუნეთ თუ გნებავთ ქართული თარგმანის მოსმენა, რუსული ენა ჩვეულებრივ არის რუსულ არხზე ხელმისაწვდომი და უკრაინული ენა გვექნება ხელმისაწვდომი პორტუგალიურ არხზე. მეტი არანაირი მოქმედება არ გჭირდებათ. ეს პრეზენტაცია იწერება ყველა ენაზე, ამიტომ თუ ვერ დაესწრებით ბოლომდე ამ ღონისძიებას, შეძლებთ რომ მოიპოვოთ შემდეგ ეს პრეზენტაცია ეფაკის ვებგვერდზე ან თქვენს ლოკალურ გვერდზე. ეს პრეზენტაცია ასევე YouTube-ის ბლოგზე იქნება ხელმისაწვდომი, რომელსაც გაგიზიარებთ ჩატში. თქვენ ასევე შეგეძლებათ, რომ ხელი მიგეწყობოდეთ თარგმ სლაიდებზე. აიფაკის სახელით მინდა მოგესალმოთ პროფესიული ბუღალტრული და აუდიტორული ორგანიზაციების წარმომადგენლებს, მარეგულირებლებს, პრაქტიკოსებს და სხვა დაინტერესებულ მხარეებს ევროპიდან, ცენტრალური აზიიდან და სხვა რეგიონებიდან. ჩვენ მოხარული ვართ, რომ მასპინძლობთ ამ ღონისძიებას ჩვენს დიდი ხნის პარტნიორთან, მსოფლიო ბანკთან ერთად. მინდა მათ დიდი მადლობა გადაუხადო ამ ღონისძიების ორგანიზებისთვის და ასევე მინდა, რომ ყველა, ასე ვთქვათ, მონაწილეს და მათ უზრუნველყვეს მასალების თარგმანი, მინდა მადლობა გადავუხადო. ეს თემა, რომელსაც დღეს განვიხილავთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს გადასვლა, რომელიც გულისხმობს ხარისხის მართვის სტანდარტების დანერგვას და მთლიანობაში ეს ხელშეუწყოს როგორც გარიგებების, ისე ფირმების ხარისხის ამაღლებას და ეს ამაღლებს სწორედ ნდობასაც ჩვენი ეკონომიკის და ბაზრების მიმართ. ამ სტანდარტების დანერგვა ეროვნულ ზონეზე მოითხოვს ერთობლივ ძალისხმევას და ძალიან გვეხარია, რომ დღეს არსებობს ძალიან დიდი ინტერესი ამ თემის მიმართ სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების მხრიდან და რეგიონის თითქმის ყველა ქვეყანა არის ჩვენთან დღეს და ასევე ძალიან კარგია, რომ დღეს გვესწრებიან წარმომადგენლები საერთაშორისო სტანდარტების საბჭოდან, გამორჩეული ექსპერტები, რომლებიც დაეხმარებიან თქვენს ორგანიზაციას გაერკვნენ ახალ მოთხოვნებში და დაგვეხმარებიან ასევე მნიშვნელოვანი ცვლილების განხორციელებაში და ამ ცვლილების დანერგვაში. აიფაკი მოგეხსენებათ, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ამ თემებს. მინდა მივესალმო დანიელ ბოის, რომელიც გახლავთ მსოფლიო ბანკის წარმომადგენელი, ბენქოთ. დიდი მადლობა მარია და მივესალმები ყველას. ვხედავ, რომ მონაწილეთა რაოდენობა იზრდება, 600-ზე მეტი გვესწრება უკვე. ეს ვებინარი, როგორც მოგეხსენებათ, მოაწყვეს აიფაკმა და მსოფლიო ბანკმა და მასში მონაწილეობენ ევროპის და ცენტრალური აზიის წარმომადგენლები, გვესწრებიან მეწარმოადგენ რეფორმების ცენტრს, რომელიც ავსტრიაში მდებარეობს, ვენაში, და ჩვენ დიდ ყურადღებას ვაქცევთ სწორედ ახალი სტანდარტების, ახალი საერთაშორისო სტანდარტების დანერგვას, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია და საკმაოდ მაღალი მოთხოვნაა ხარისხიან
ხარისხიან ფინანსურ ანგარიშგებებზე და შესაბამისად მაღალი ხარისხის აუდიტზე და ეს ღონისება დაეგეგმა როგორც ვთქვით აი ფაქტთან ერთად და ძალიან კარგია რომ ჩვენი კლიენტები უშუალოდ პირველ წყაროდან მოისმენენ ინფორმაციას ამ ამეთად აქტუალური და მნიშვნელოვანი სტანდარტების შესახებ და ზუსტად ამ სფეროს ექსპერტები ისაუბრებენ ხარისხის მართვასთან დაკავშირებით. მოგახსენებათ რომ ეს მართვის სტანდარტი საფუძველს იღებს კონტროლის სტანდარტიდან და ხედავთ ახალ გადასვლას ტერმინოლოგიის ცვლილებას და რა მნიშვნელოვანია რომ ფირმებმა მიაქციონ ყურადღება თავიანთ სტრატეგიას პერსონალს ჩვენ გვჯერა რომ ახალი სტანდარტი დაეხმარება პროფესიონალებს რომ შეიმუშაონ სწორედ მტკიცე მოქნელი მიდგომა ხარისხის მართვის მიმართ რაც მეტად მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის, საზოგადოების ინტერესებში მოქმედებისთვის, და ანდობის ასამაღლებლად ეკონომიკის და ბაზრების მიმართ ინვესტორებისთვის და სხვა დაინტერესებული მხარეებისთვის მეტად მნიშვნელოვანია ეს ინფორმაცია. როგორც ვთქვით, მსოფლიო ბანკი მხარს უჭერს კორპორაციული ფინანსური ანგარიშგებების რეფორმებს და ჩვენ ვიყენებთ სხვადასხვა ინსტრუმენტებს ამ მიმართულებით, იმისათვის რომ ხელი შევუწყოთ ჩვენს პარტნიორებს და დავეხმაროთ ჩვენი პარტნიორების თანამშრომლობით უწყობთ ხელს ამ პროცესებს და ჩვენ დიდ ყურადღებას ვაქცევთ ამ რეფორმების განხორციელებას, ასევე პროექტებს იმისათვის რომ სამაუბრებლად დავახმაროთ პროფესიას იმისათვის რომ ამაღლდეს აუდიტის ხარისხი. საბოლოოდ კი ფინანსური ანგარიშგებების ხარისხი. ჩვენ ხედავთ რომ საკმაოდ დიდი დახმარების გაწევა ხდება ამ მიმართულებით ახალი სტანდარტების დანერგვაში შეიძლება ეს მოიცავს მაგრამ არ შემოიფარგლება მხოლოდ ტრენინგით, რასაც ჩვენ ხშირად მხარს ვუჭერთ და ვეხმარებით ამ მიმართულებით, ასევე შესაძლებლობების განვითარებას პროფესიული ორგანიზაციების, ასევე მარეგულირებლების დახმარებასაც ვახდენთ და ხელს ვუწყობთ ხარისხის მართვის მეთოდოლოგიის დანერგვას. ასევე ჩვენ ყველა მინდა რომ მოუწოდო ყველა მონაწილეს რომ დასვათ კითხვები იმიტომ რომ ეს არის თქვენი შესაძლებლობა დღეს რომ მიიღოთ პასუხები სანამ დავიწყებთ უკვე სტანდარტის დანერგვას და ასევე ეს არის ის საშუალება რომ ასევე გაარკვიოთ თუ რა მიმართულებით გჭირდება თქვენს ქვეყანაში ტექნიკური დახმარება იმისათვის რომ ხარისხის მართვის სტანდარტები სათანადოდ იყოს დანერგილი როგორც მოგეხსენებათ ვადაში შესვლის თარიღი ამ სტანდარტის არის 2022 წლის დეკემბერი და საკმარისი დრო არის იმისათვის რომ მომზადებული შეხვდეთ ამ პერიოდს და როგორც მოგეხსენებათ როგორც აიფაკი ის მსოფლიო ბანკი გლობალური ორგანიზაციებია და მათ ხელი მიუწვდებათ სამეს ბევრ პროფესიონალებს რეკომენდაციებს და ასე შემდეგ და მაქსიმალურად გამოიყენეთ ეს დიდი მადლობა დიდი მადლობა დენ ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოა ის რასაც წარმართავს სწორედ მსოფლიო ბანკი რეგიონში და ძალიან კარგია რომ თქვენ აპირებთ დანერგვაშიც დახმარების გაწევას. ახლა გადავალ ჩვენი დისკუსიის მთავარ ნაწილზე. ძალიან გაგვიმართლა, რომ ჩვენს გვერდით დღეს არის სიუ ალმონდი, რომელიც დაახლოებით IAS-ის საბჭოს წევრი და ყავს ასევე ნატალი კლონარიდისი, რომელიც არის IAS-ის დირექტორის მოადგილე. ისინი უშუალოდ იყვნენ ჩართული ამ სტანდარტის შემუშავებაში. ისინი კარგად იცნობენ ამ სტანდარტს, მოგეხსენებათ ექსპერტები არიან და ამიტომ შეძლებენ ისინი რომ დეტალურად გასცენ პასუხი თქვენს შეკითხვებსაც. გვექნება რა თქმა უნდა გვექნება კითხვა პასუხის სესიაც, რომელსაც გაუძღვება ბატონი ჟაკი და ასევე კითხვები შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ და კითხვა-პასუხის მოგწეროთ ჩატში
და შემდეგ და შეგიძლიათ ასევე ყურადღება გამახვილოთ და გამოიყენოთ ის ბმულები, რომლებიც მოგაწოდეთ და გადახვიდეთ შესაბამის ნათარგმნ სლაიდებზე. ახლა ნატალი, ხო, დიდი მადლობა ნატალი, მარია, დიდი მადლობა დენიელ, რომ მომეცამ საშუალება გამოვიდე ამ მნიშვნელოვან სესიაზე. როგორც მარია აღნიშნა, მე გახლავთ საბჭოს წევრი, უკვე მეორე წელია და მე ასევე ძალიან აქტიურად ვარ ჩართული ამ სამუშაოებში ჩვენ თანამშრომლობ ფირმებთან ხარისხის მართვის სტანდარტების შემუშავებასთან დაკავშირებით. ნატალი, ხომ არ გვეტყოდით რამდენიმე სიტყვას და დიდი მადლობა. ყველას მივესალმები. მე ვარ ნატალი კლონარიდისი და ვარ ISB-ს დირექტორის მოადგილე. მე ჩართული ვიყავი საკმაოდ აქტიურად ამ პროექტში, რაც შეეხებოდა სტანდარტის შემუშავებას ჯერ კიდევ 2016 წლიდან და მე ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი წარმომადგენლობა, როგორც ხედავ ამ ვებინარზე და მინდა ყველას მივესალმოთ, დიდი მადლობა გადავუხადო აქტიური მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა. ამ სერომ შეგვიძლია გადავიდეთ მომდენო სლაიდზე. და ჩვენ განვიხილავთ აქ ხარისხის მართვის სტანდარტებს. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ხარისხის მართვის სტანდარტებზე. აქ ხარისხის მართვის ეს ძირითადი სტანდარტები არის წარმოდგენილი სწორედ აქ. ეს არის პირველი სტანდარტი, მეორე სტანდარტი და აუდიტის საერთაშორისო სტანდარტი 220, რომელიც ასევე ეხება ხარისხს. პირველი სტანდარტი, ხარისხის მართვის პირველი სტანდარტი ეხება ხარისხის მართვას ფირმის დონეზე. და ხარისხის მეორე სტანდარტი ეხება დარიგების ხარისხის მიმოხილვას ფირმის დონეზე, ხარისხის მართვის ნაწილია სწორედ ეს და 220 ეხება ხარისხის მართვას დარიგების დონეზე. ეს სტანდარტები შემუშავდა სწორედ ძალიან დიდი ინფორმაციის ანალიზის საფუძველზე და გამომდინარეობს სწორედ იმ საჭიროებიდან, რომ გაუმჯობესდეს ეს მართლობა და როგორ ახდენენ ფირმები კომუნიკაციას და ჩვენ მოვახდინეთ სწორედ ამ ხარისხის სტანდარტების მოდერნიზაცია შესაბამისად მიღებული ინფორმაციის საფუძველზე. ჩვენ ვიღეთ ინფორმაცია ქსელებიდან და იმის რა თქმა უნდა ქსელებს აქვს საკმაოდ ძალიან დიდი ურთიერთობები აქვთ კლიენტებს თავაზობენ ისინი ძალიან დიდ მრავალფეროვნებას მომსახურებს და შესაბამისად მათთვის კარგად არის ცნობილი თუ რა არის საჭირო ხარისხის გასაუმჯობესებლად და ასამაღლებლად თუ რა ტიპის სერვისები სჭირდებათ ფირმებს მათი ინდივიდუალური გარემოებებიდან გამომდინარე და ასევე კითხვები, რომლებიც ჩვენ მივიღეთ ონლაინ რეჟიმში და ასევე სხვა საკითხები იყო გათვალისწინებული ხარისხების დაქვეითების პროცესში და ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო სწორედ გარიგების ხარისხის კონტროლის სხვადასხვა ასპექტები. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ახალი სტანდარტები მნიშვნელოვნად ამაღლებს ხარისხს და როგორც მარია აღნიშნა, ჩვენ ვიყენებთ ხარისხის მართვას უკვე ხას უსვავთ და მოხდა აქ სწორედ ძალიან დიდი ცვლილება, რომ ხარისხის კონტროლის სტანდარტი შეიცვალა ხარისხის მართვის სტანდარტად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცოდნა. ჩვენ ახალი სტანდარტები ემსახურება იმას, რომ მნიშვნელოვნად აამაღლოს დაინტერესებული მხარების ნდობა. ეს ახალი სტანდარტები პასუხობს თანამედროვე მიდგომებს და COVID-მა, როგორც იცით, ძალიან დიდი გავლენა იქონია ჩვენს ცხოვრებაზე და ბევრ ფირმას სირთულეები შექმნა ხარისხის კუთხით.
ამიტომ ჩვენ აი ამ სტანდარტების საშუალებით ასე ვთქვათ, ვცდილობთ რომ გარკვეული დახმარება გაუწიოთ ხარისხის ამაღლებაში. ხარისხის მართვის სტანდარტები უფრო ასე ვთქვათ, მაღალ დონეზე, ამ ახალ სტანდარტებს უფრო მაღალ დონეზე აყავს ხარისხი, თუ როგორ უნდა ის განსაზღვროთ, როგორ უნდა მართონ გარიგების პარტნიორებმა და ფირმებმა ხარისხები. როგორც ხედავთ, აქ არის სამი ურთიერთდაკავშირებული სტანდარტი წარმოდგენილი. პირველი ხარისხის მართვის პირველი სტანდარტი, როგორც უკვე აღნიშნეს, არის ხარისხის მართვის სტანდარტი ფირმის დონეზე. სისტემა აუცილებელია, იმიტომ რომ ეს არის მექანიზმი იმისათვის, რომ შექმნას სათანადო გარემო, რომელიც ხელს უწყობს ხარისხიანი გარიგებების განხორციელებას. ის ფართოდ გამოიყენება, თითქმის გამოსადეგია ყველა ტიპის ფირმის მიმართ. ეს მოიცავს ფირმებს, ეხება ფირმებს, სხვა მარწმუნებელ გარიგებებს, სხვა სხვა პროცედურებს. ანუ თუ ფირმა ახდენს რომელიმე ამ სერვისის გაწევას, მაშინ ის მათ შეუძლიათ რომ გამოიყენონ ხარისხის მართვის პირველი სტანდარტი. და სწორედ ეს ხარისხი ფლის ხარისხის კონტროლის პირველ სტანდარტს, რომელიც ფოკუსირებული იყო უფრო მეტად კონტროლზე. და რამდენიმე ჯერ დაუბრუნდებით ამ კონტროლის სტანდარტს ჩვენ პრეზენტაციის განმავლობაში. ახლა რაც შეეხება ხარისხის მართვის მეორე სტანდარტს, ეს არის გარიგების ხარისხის მიმოხილვის სტანდარტი. ანუ როდესაც გჭირდებათ, როდესაც ჩათვლით რომ გჭირდებათ ხარისხის მიმოხილვა, გარიგების ხარისხის მიმოხილვა, ეს არის სტანდარტი, რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა სტანდარტების მოთხოვნებს, მათ შორის ხარისხის კონტროლის სტანდარტს, და ეს გულისხმობს, როგორც ვთქვი, გარიგების ხარისხის მიმოხილვას ადგენს, ახდენს ფირმის დონეზე. რაც შეეხება მესამე სტანდარტს, რომელიც ასევე ფოკუსირებას ახდენს ასე ვთქვათ, ხარისხზე, ეს არის აუდიტის საერთაშორისო სტანდარტი 220, მისი გადასინჯული ვარიანტი, და ის ახდენს ხარისხის მართვას გარიგების დონეზე. Да, ეს ნის საფუძველს ხარისხის მართვისთვის და ეხმარება, ასე იგი, აგრეთვე სხვადასხვა ფირმებს თავის სისტემაში, რომ მართონ ხარისხი. და როგორც დასაწყისში აღინიშნა, ეს 220 ნომერის სტანდარტი არის გადასინჯული სტანდარტი, რომელიც დამატებით მასალებს შეიცავს. ხოთ შემდეგ სლაიდზე გადახვიდეთ. ეს არის ვადები, ანუ ხარისხის მართვის სტანდარტების დანერგვის ვადები. ახლა უკვე მიუახლოვდით აღსრულების თარიღს, როგორც ვთქვით, უკვე ძალიან ბევრი რამ უკვე განხორციელდა. ის დამტკიცდა 2020 წლის სექტემბერში, მერე დეკემბერში უკვე მოხდა მათი გამოქვეყნება ვებგვერდზე, ოფიციალური გამოცემა. და შემდეგი დეკემბერში, 2022 წლის დეკემბერში, ისინი შევლენ ძალაში, ეს სტანდარტები ამოქმედდება, ეს არის ამოქმედების თარიღი. ეს ნიშნავს, რომ პირველი სტანდარტის მიხედვით სისტემა უნდა უკვე შემუშავდეს და მზად იყოს ასამუშავებლად, დაინერგოს. რაც შეეხება მეორე სტანდარტს, მეორე პაკეტს, ეს უნდა შემუშავდეს ფინანსური წლების წლისთვის, 2022 წლის 15 დეკემბრიდან უნდა მოხდეს უკვე ამ გარიგების ხარისხის მიმოხილვა. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ თვის ბოლოს უკვე მასალები იქნება მზად და ვიდეოები, მასალები იქნება მზად, როგორც ეს გუშინ იქნა გამოცხადებული, რაც დაეხმარება ფირმებს, რომ სხვა ეს სხვადასხვა სტანდარტები დანერგონ და ამოქმედონ. თუ შეიძლება შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ.
რაც შეეხება აი ამ ხარისხის მართვის სტანდარტების პირველ პაკეტს, ეს არის ფირმის პასუხისმგებლობა უზრუნველყოს ხარისხის მართვა. ამ როგორც მე უკვე აღვნიშნე, ეს არის სისტემა და მისი ახალი კომპონენტები, ანუ ახალი აქცენტი ხარისხის მართვაზე გაკეთდა. ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელოვანი, ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება ხარისხის მართვაში. როგორც ჩვენ უკვე ვთქვით, ანუ აქ არის მართლა რადიკალური ცვლილება ხარისხის კონტროლიდან ხარისხის მართვაზე გადასვლა. ანუ ეს ხდება უფრო თანამშრომლობითი გზით და ეს შეცვლა მოხდა საგანგებოდ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა წრფივი და იზოლირებული სისტემიდან განვითარდა ისეთ სისტემად, რომელიც ფუნქციონირებს უფრო ციკლური და ინტეგრირებული ფორმით, ანუ რისკების მართვას ემყარება და პროაქტიული მიდგომა და მორგებული სისტემა, ინდივიდუალურად მორგებული სისტემა. ჩვენ აღნიშნეთ აგრეთვე, რომ ინფორმაცია გადის ამ სისტემის შიგნით და თუ რაღაცა დეფექტი აქვს სისტემას, დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს მისი აღმოფხვრა. და ჩვენ აქ ვქმნით, ესე იგი, შესაძლებლობას უწყვეტი სწავლისა და გაუმჯობესებისთვის. შემდეგი დიდი ცვლილება არის რისკებზე დამყარებული მიდგომა. ეს არის ის, როგორც რის საფუძველზე ჩვენ გეგმავთ ჩვენ სამუშაოს და ეს აგრეთვე ხელს უწყობს აი ამ წრფივი და ამ წრფივი და იზოლირებული სისტემიდან გადასვლას ციკლურ და ინტეგრირებულ სისტემაზე. იმიტომ რომ ამ სისტემამ უნდა მოიცვას სხვადასხვა ტიპის ფირმები, როგორც მცირე ზომის ფირმები, ასევე უფრო მსხვილი ფირმები. რისკებზე დამყარებული მიდგომა არის ფოკუსირებული იმაზე, თუ რა შეიძლება მოხდეს არასწორად, ანუ და როგორ უნდა მოხდეს მისი გამოსწორება. ეს მიდგომა არის მნიშვნელოვნად განსხვავებული პატარა ფირმებისთვის, რომლებიც უფრო მცირე მიმოხილვას აკეთებენ თავის სამუშაოების, ხოლო გაცილებით უფრო კომპლექსური სამუშაოების ჩატარება მოუწევთ მსხვილ კომპანიებს, რომლებიც რეგისტრირებულნი არიან სხვადასხვა საფონდო ბირჟებზე. რაც შეეხება აი ამ საკმაოდ ჩახლართურ დიაგრამას, რომელსაც თქვენ ხედავთ სლაიდის მარცხენა მხარეს, მისი ზოგიერთი ნაწილი ძალიან გავს უკვე ძველ სისტემაში არსებულ კომპონენტებს, მაგრამ აქ არის საკვანძო განსხვავება. ეს არის მართლა უფრო ინტეგრირებული მიდგომა და უფრო ადაპტირებული მიდგომა ფირმების მიმართ. ეს ფოკუსირება, ყურადღება გადატანილია არა ინდივიდუალურ ელემენტებზე, არამედ უფრო ინტეგრირებული მიდგომაა აქ არჩეული. და ეს შემდეგი კიდევ მიდგომა მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ, არის ყურადღება უნდა მივაქციოთ ახალ ელემენტებს, სტანდარტმა შეიძლება ზემოქმედება მოახდინოს ფირმების აქტივობების სხვადასხვა კომპონენტებზე. ამით მე გულისხმობ, რომ მაგალითად IT ფირმები, საინფორმაციო ტექნოლოგიებში მომუშავე ფირმები, მათი აქტივობები შეიძლება ზემოქმედებას ახდენდნენ აუდიტის ხარისხზე. ის ჩვენ პრაქტიკაში აღმოვაჩინეთ, რომ ზოგიერთ შემთხვევაში მეტი თანამშრომლობა არის საჭირო სხვადასხვა კატეგორიის, სხვადასხვა სფეროებში მომუშავე გუნდებთან და ამაზე მოგვიანებით კიდევ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. როდესაც ფირმები ემზადებიან უკვე აი ამ სისტემის დანერგვისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია გაითვალისწინონ
რომ ეს მთელი სისტემა ძალიან დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ მუშაობს ფირმა, როგორ ხდება მისი მართვა და როგორ ხდება ხარისხის მართვა. შეიძლება საჭირო გახდეს ორგანიზაციის გარკვეულწილად რესტრუქტურიზაცია იმისთვის, რომ მეტი ყურადღება მიექცეს ხარისხის მართვას. ფირმაში, ყველა კომპანიაში მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, ინფორმაციის გაცვლა. ინფორმაციის გაცვლა სხვადასხვა კლიენტებთან და თანამშრომლებს შორის. და ეს ამ პროცესების მართვა აუცილებელია ფირმის შიგნით. შეიძლება საჭირო გახდეს გარკვეული ინვესტიციები ამ მიზნით. შეიძლება გახდეს საჭირო გარკვეული კომპიუტერული პროგრამების შემოტანა და დანერგვა. შეიძლება ეს უკვე ფირმის კომპანიის გადასაწყვეტია, ჭირდება თუ არა მას დამატებითი ინვესტიცია ამ ხარისხის მართვის სტანდარტების დასანერგად. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია, თუ ვინ ახორციელებს კომპანიაში ხარისხის მართვის სისტემას. შემდეგ სლაიდზე მე მინდა ვისაუბრო მმართველობაზე და ხელმძღვანელობაზე და საერთო პასუხისმგებლობის სისტემაზე. ამაზე ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვუთმობდით სტანდარტის შემუშავების დროს, იმიტომ რომ ეს დამოკიდებულია, ამაზე არის დამოკიდებული, მართვაზე არის დამოკიდებული ძალიან ხშირად ფირმის წარმატება. წარმატება, რამდენად წარმატებულად ინერგება კომპანიაში ეს სისტემა. თუ კომპანიის ხელმძღვანელობა მტკიცედად გადაწყვეტილი უზრუნველყოს ხარისხი, მაშინ რა თქმა უნდა ყველაფერი რიგზეა. თუ მმართველობა და ხელმძღვანელობა არ არის ასე ფოკუსირებული ხარისხზე, მაშინ ეს რა თქმა უნდა შეარყევს თვითონ ფუნდამენტს ამ სტანდარტების ამოქმედების დროს. ძალიან ბევრი ინფორმაცია ჩვენ გავითვალისწინეთ ამ სტანდარტების შემუშავების დროს. მაგალითად, ჩვენ გვყავდა აუდიტის ფირმები, რომლებიც მუშაობდნენ სახელმწიფო სტრუქტურებთან დაკავშირებით და ახალი სტანდარტი გაცილებით უფრო კარგად მოიცავს, აი ამ გაცილებით უფრო კარგად ითვალისწინებს მმართველობის და ხელმძღვანელობის როლს და საერთო პასუხისმგებლობას ფირმის სისტემაში. აუცილებელია იმისთვის, რომ სისტემა მუშაოს, აუცილებელია სწორად იყოს შერჩეული ის პიროვნება, რომელიც პასუხს აგებს ხარისხის სისტემის მართვაზე. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი როლი, ეს არის საკვანძო როლი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორად იყოს შერჩეული ის პერსონალი, რომელიც ამ ხარისხის მართვაზე იმუშავებს. მათ უნდა ქონდეთ ღია არხი, კომუნიკაციის ღია არხი. ისინი არ უნდა განიცდინ გარკვეულ ზემოქმედებას გარეშე პირებისგან და ისინი უნდა იყვნენ ძალიან მიზანმიმართულ და მიზანმიმართულად გადაწყვეტილი ჰქონდეთ, რომ უზრუნველყონ ხარისხი. მონდომებული უნდა იყვნენ, რომ უზრუნველყონ ხარისხი. და აგრეთვე მათ უნდა იცოდნენ, რომ პერიოდულად ხარისხის მართვის შემოწმება მოხდება კომპანიაში. ამას ხელმძღვანელებს ფირმის დირექტორი, ანუ ის შემოწმებას ხარისხის მართვის, ხარისხის შემოწმება მოხდება ფირმაში პერიოდულად და ამ გუნდს ხელმძღვანელებს კომპანიის დირექტორი ან მისი ეკვივალენტური პირი, თანამდებობის პირი. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ყურადღება მივაქციოთ კულტურაზე, ფოკუსირება კულტურაზე, რომელიც აჩვენებს ხარისხისადმი ერთგულებას, რაც დამკვიდრებულია ფირმის შიგნით. და ფირმის როლი ემსახურებოდეს საზოგადოების ინტერესებს, არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ეს აკავშირებს ხარისხ ფირმის სტრატეგიულ გადაწყვეტილებებთან და ქმედებებთან.
მისი მუშაობა შეუძლებელია იზოლირებულად კომპანიის სხვა კომპონენტებისგან იზოლირებულად. ეს ფაქტიურად ჩაშენებულია კომპანიის მუშაობაში. რესურსები, საინფორმაციო ტექნოლოგიები, ყველაფერი გადაჯაჭვულია და უზრუნველყოფს ხარისხის მართვას. ანუ რესურსების დაგეგმა, ფინანსური რესურსების ჩართვით არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, აგრეთვე და სტრატეგიის შემუშავების დროს, აგრეთვე გათვალისწინებული იყოს ხარისხის მართვა. ანუ აქ შედის ორგანიზაციული სტრუქტურა, როლების განაწილება, პასუხისმგებლობები, რესურსების დაგეგმა და ფინანსური რესურსების დაგეგმა ცხადია. შემდეგი კომპონენტი ამ პროცესისა არის რისკების შეფასების პროცესი და ეს არის ფუნდამენტური საკითხი. ანუ ჩვენ ვიყენებთ რისკებზე დაფუძნებულ პროცესს, რამაც ხელი უნდა შეუწყოს პროაქტიულ ხარისხის მართვის პროაქტიულ მიდგომას. ხარისთან დაკავშირებული ამოცანების განსაზღვრა აუცილებელია. აქ ჩვენ პირველ პაკეტში გვაქვს მთელი რიგი ახალი კომპონენტები და ეს პროცესი შედგება სამი ძირითადი ელემენტისგან. პირველი, ხარისთან დაკავშირებული ამოცანების განსაზღვრა. ანუ რაც უნდა მიაღწიოს ფირმამ იმისთვის, რომ უზრუნველყოს ხარისხი. მეორე, ხარისთან დაკავშირებული რისკების იდენტიფიკაცია და შეფასება. ანუ ფირმამ უნდა გადაწყვიტოს, რა შეიძლება მოხდეს, რა შეიძლება, რა საფრთხე შეიძლება არსებობდეს, რა გონივრული შესაძლებლობა არსებობს, რომელიც გავლენას ახდენს ხარისთან დაკავშირებული ამოცანის შესრულებაზე. და საპასუხო ღონისძიებების შემუშავება და განხორციელება. ეს ამოცანები უნდა იყოს ისე განსაზღვრული, რომ ფირმის საპასუხო ღონისძიებები ისე უნდა იყოს შემუშავებული, რომ გარკვეული უზრუნველყოფილი იყოს მიზნის მიღწევა. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი, ამ პროცესის შედეგი იყოს ფაქტიურად დაკმაყოფილებდეს ყველა იმ მოთხოვნებს, შეესაბამებოდეს იმ მოთხოვნებს, რომელიც შესულია ხარისხის მართვის პირველ პაკეტში. ანუ ჩვენ არ გვაქვს აქ გაწერილი ზუსტი საპასუხო ღონისძიებები, რომელიც აუცილებლად უნდა შეასრულოს ფირმამ. ეს ფირმის პრეროგატივაა, რომ თავად განსაზღვროს და შეიმუშაოს, თუ რა სახის საპასუხო ღონისძიებების განხორციელება სჭირდება მას. ეს შეიძლება განსხვავებული იყოს იმისა მიხედვით, თუ რა სახის ფირმა გვაქვს. მას შეიძლება ფირმას აგრეთვე შეუძლია შეიმუშაოს სხვადასხვა სახის ამოცანები, ხარისხთან დაკავშირებული ამოცანები. და ეს არის კრიტიკული ასპექტი, ის რა ქვია, ხარისხის მართვის პროცესში. ანუ ფირმამ შეიძლება გამოავლინოს ის გარემოებები, ის რომელიც ხელშეუშლის მას ხარისხის მართვის სისტემის ამოცანების მიღწევაში და ის ღონისძიებები, რომლითაც ის უპასუხებს, რომლითაც ის შეეძლება რომ აღმოფხვრას, ის შესაძლებლობები, ის მოვლენები, რომელიც შეიძლება მოხდეს, ან შეიძლება არც მოხდეს. არ არის აუცილებელი, რომ ეს იყოს ამომწურავი სია თავიდანვე. ეს არის უბრალოდ საწყისი გეგმა, ეს არის გარკვეული პროგნოზი და მნიშვნელოვანია, რომ ფირმას ჰქონდეს ჩამონათვალი ამ საპასუხო ღონისძიებებისა, რომელიც საჭიროების შემთხვევაში, რომელსაც საჭიროების შემთხვევაში გამოიყენებს, ის
სტანდარტში აგრეთვე აღიარებულია, რომ კომპანიები მუდმივად იცვლებიან, რომ რისკები მუდმივად იცვლება. და ამის შედეგად ფირმას უნდა ქონდეს შესაბამისი მექანიზმი, რომლის საშუალებითაც ის რეგულარულად გამოავლენს ამ სახის რისკებს და შეიმუშავებს შესაბამის ღონისძიებებს. შეიძლება ამაზე ოდნავ შევჩერდეთ, დავფიქრდეთ და Паскал, გვაქვს თუ არა რაიმე შეკითხვები ამ ეტაპზე? ჩვენ გვაქვს რამდენიმე შეკითხვა. ერთი შეკითხვა უკავშირდება COVID-19-ს, რომელმაც მნიშვნელოვნად შეცვალა აუდიტის ფირმების მუშაობის პრაქტიკა და მეტად უფრო ხდება უფრო მეტად გამოყენება ტექნოლოგიებისა, ამიტომ პირველი კითხვა არის იქნება თუ არა რაიმე ცვლილებები, ველი თუ არა რაიმე ცვლილებებს COVID-19-თან დაკავშირებით და იყო თუ არა ეს სტანდარტები, შეცვლილი სტანდარტები შემუშავებული ამ COVID-19-ის შედეგად. არა, ეს არ დაიწყო COVID-19-ის გამო, იმიტომ რომ ეს სამუშაო ახალ სტანდარტებზე დაიწყო გაცილებით უფრო ადრე, ვიდრე COVID-19 დაიწყებოდა. და ის ფოკუსირებულია რისკებზე და ამ კუთხით ის უკავშირდება რა თქმა უნდა COVID-19-საც, იმიტომ რომ COVID-19-მა შექმნა მთელი რიგი რისკები და ძალიან დიდი ზემოქმედება მოახდინა არსებულ სტრუქტურაზე და კომპანიებს უკვე სერიოზულად ფიქრობენ თუ რა რისკები არსებობს ხარისხთან დაკავშირებით, რა ცვლილებები უნდა დანერგონ მათ, რა სიმულაციები უნდა განახორციელონ, რა სახის რისკები შეფუქნის მათ ეს COVID-19-ის გამო შექმნილი ახალი გარემოებები. ანუ არ მოხდა შემუშავება ამ სტანდარტების COVID-19-ის გამო, თუმცა COVID-19 როგორც რისკი ზემოქმედება სახდენს რა თქმა უნდა სტანდარტებზე. მადლობთ ნატალი. მეორე კითხვა ეხება სტანდარტის მოცულობას. ვიღაცა კითხულობს, არის თუ არის ეს კითხვა არის, რომ ეხება ეს მხოლოდ სტანდარტი აუდიტს და მარწმუნებულ მომსახურებას თუ ასევე საგადასახადო კონსულტაციებს და სხვა და ეს თვითონ სტანდარტის ასე ვთქვათ მასშტაბი ეხება აუდიტის მარწმუნებელ მომსახურებას, ასე პროცედურას და ასე შემდეგ და მაგალითები, რომლებიც არის მოცემული, ალბათ არ იქნება მოცული, რომელიც თქვენ მოიყვანეთ, მაგრამ ზოგიერთ ორგანიზაციებში შეიძლება ეს მარწმუნებელი მომსახურება შეიძლება განხორციელდეს საგადასახადო კონსულტაციის საშუალებით. ანუ ძალიან საფრთხილოა და ყურადღებით უნდა განვიხილოთ, თუ რა ტიპის სერვისების გაწევა ხდება. ასევე უფრო მნიშვნელოვანია განვიხილოთ ის, თუ როგორ ანუ ტრენინგის საკითხი. ეს შეიძლება იყოს ტრენინგის გაწევა, არის საკმაოდ ძალიან დიდი ნაწილი, რომელიც შეიძლება ზიდეს რისკს. ამიტომ საკმაოდ მადლობა ნატალი. მინდა ხაზი გაუსვა ზოგიერთ საკითხს, რომელიც სულ აღნიშნა თავის პრეზენტაციაში, ანუ ის დიდი ზემოქმედება კულტურის ელემენტებზე და სხვა. ეს არის ეს თემა, რომელიც არის რეალურად ინტეგრირებული და სხვა ასპექტებთან ერთად, როგორც არის IT, იგივე ადამიანური რესურსები და ასე შემდეგ, რაც ჩართული არის დარიგებების განხორციელებაში, რაც ხელს და რაც საჭიროა დაუშვათ სისტემის ელემენტების დასანერგად. არსებობს მთელი რიგი კითხვები მასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება მცირე და საშუალო პრაქტიკოსებს. მაგალითად,
იქნება თუ არა სტანდარტ ხომ არ იქნება სტანდარტები გამოცემული მხოლოდ მცირე პრაქტიკოსებისთვის ცალკე. Still უპასუხოთ ამ შეკითხვას. Да. Шен თქვენ შეგიძლიათ უპასუხოთ. Мне фикроб, что контролис стандарти როგორც იყო აღნიშნული, ის იყო ძირთა შემუშავებული იყო ძირთა დიდი ფირმებისთვის. ანუ სტანდარტი თვითონ შემუშავებული იყო იმ თვალსაზრისით, რომ რისკების გათვალისწინებით, რომ ის წინა შეიძლება ფირმები იდგნენ და ფირმებს მცირე რა თქმა უნდა, მცირე ფირმების წინაშე არსებული რისკები განსხვავდება მსხვილი ფირმების წინაშე არსებული რისკებისგან და პრობლემებისგან და ამიტომ შეიძლება გარკვეულ ანუ როგორ უნდა როგორ იქნება დამოკიდებული ეს ფირმის სიდიდიდან გამომდინარე და გარემოებებიდან გამომდინარე და გარიგებების ხასიათიდან გამომდინარე რა პასუხები რა საპასუხო ღონისძიება უნდა განხორციელდეს. Мне фикроб, что, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი შეიძლება ამაზე ითქვას. Да, მე ვიცი, რომ ზოგიერთი პროფესიული ორგანიზაციები ასევე ცდილობენ, რომ ადგილობრივი მითითებების, ასე ვთქვათ, მიწოდებას განსაკუთრებით პრაქტიკის დანერგვის პროცესში. მადლობა. ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ მომდენო ნაწილზე, იმიტომ რომ ძალიან კაცრად დაგვაქვს თქვა დრო განსაზღვრული. ამიტომ ნატალი, ერთხელ გააგრძელოთ. რესურსებს რა შეეხება, თუ განვიხილავთ სტანდარტებს ეს სტანდარტი, ახალი სტანდარტი ფოკუსირებული არის სწორედ დიცილად, ფოკუსირებული არის სტანდარტის, ასე ვთქვათ, რესურსებზე, რა რესურსები არის საჭირო სტანდარტის განსახორციელებლად, იმისაც, რომ განხორციელდეს გარიგებების სათანადოდ. ჩვენ გვაქვს შემოგვაქვს აქ ადამიანური რესურსების გარდა კიდევ სხვა რესურსები, ეს არის ტექნოლოგიური რესურსები და ინტელექტუალური რესურსები. ჩვენ საუბრობთ აქ ტექნოლოგიური რესურსების შესახებ, რომლებიც ხელს უწყობს დამოუკიდებლობის მონიტორინგს, მაგალითად მონიტორინგის ღონისძიებების განხორციელებას, ტექნოლოგიების გამოყენებას და გარიგების დონეზე, ნებისმიერ ინსტრუმენტები, რომლებიც შეიძლება გარიგების გუნდმა გამოიყენოს. ანუ ჩვენ ყურადღებას ვაქცევთ მთელ რიგ საკითხებს. რამდენად ადეკვატურია რესურსები და როცა ვსაუბრობთ ინტელექტუალური რესურსების შესახებ, ჩვენ გულისხმობთ ზოგიერთ მითითებებს, მათ შემუშავებას და სხვა. უნდა გავითვალისწინოთ, თუ რა ტიპის რესურსები არის საჭირო ამა თუ იმ სიტუაციაში, ამა თუ იმ გარიგების განსახორციელებლად. და საჭირო როგორ ხდება ამ რესურსების, ასე ვთქვათ, გამოყენება. ჩვენ ყურადღებას ვახდენთ და ვაძლიერებთ ადამიანური რესურსების მნიშვნელობას ამ სტანდარტში და ვახდენთ ფოკუსირებას თვითონ სისტემაზე და ასევე გვაინტერესებს როგორი არის პერსონალის ანგარიშვალდებულება და მათი დამოკიდებულება და როგორია მათი ერთგულება ხარისხის მიმართ. ან სისტემაში ან გარიგების განხორციელებაში გამოყენე რომელი სერვისები, რომელი გარემომწოდებლები არიან გამოყენებული. ასევე
კომპონენტის აუდიტორების მონაწილეობა და დახმარება არის საინტერესო ასევე იმ აუდიტორებს, რომლებიც ფიქსელის გარედან არიან მოწვეული. ასევე უნდა განისაზღვროს, რომ ეს სერვისების პროვაიდერების მხრიდან რესურსები, ასე ვთქვათ, შიდა რესურსები გამოიყენება თუ გარე რესურსები და რომელი მხრიდან გამოიყენება ეს თუ ის რესურსი. ახლა ასევე საინტერესოა რესურსები რამდენად გამოყენებადია და რამდენად უნდა დავფიქრდეთ, ანუ რამდენად მისაღებია და დასაშვები ამა თუ იმ რესურსის გამოყენება. ასევე აი ამ სტანდარტ ამასთან დაკავშირებით რესურსებს გამოყენებასთან დაკავშირებით ასევე ისაუბრებს ცოტა მოგვიანებით. ახლა რაც შეეხება იმ ინფორმაციას და კომუნიკაციას, მასა მაინც რომ ყოფილა და ეს თემა არ არის კარგად მოცული მიმდინარე სტანდარტში და ინფორმაციის უწყვეტი ნაკადი და კომუნიკაციის ასე ვთქვათ უწყვეტი ნაკადი არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ და ხელს უწყობს სწორედ გარიგების გუნდს გარიგების განხორციელებაში. ინფორმაციის მოპოვება და მისი კომუნიკაცია, ეს არ არის ის მხოლოდ ის, რასაც ფირმა აკეთებს, ამაში უნდა მონაწილეობდეს ასე ვთქვათ ფირმის ყველა წევრი, გარიგების გუნდის ყველა წევრი უნდა იყოს ამ პროცესში ჩართული და სათანადოდ უნდა მონაწილეობდეს ამ პროცესში. ისინი ყველა უნდა აცნობიერებდნენ ინფორმაციის ნაკადის მნიშვნელობას, ინფორმაციის გაცვლის მნიშვნელობას უნდა აცნობიერებდნენ ფირმის კულტურისთვის. ასევე შემოგვაქვს ამ სტანდარტში ასევე ახალი მოთხოვნა, რომელიც ეხება ინფორმაციო სისტემას და ყველას უნდა შეეძლოს ასე ვთქვათ ინფორმაციის იდენტიფიკაცია, საჭირო ინფორმაციის იდენტიფიკაცია და კომუნიკაციის მექანიზმი მნიშვნელოვანია და ფირმებს ალბათ უკვე აქვთ კიდევაც ის და უნდა განისაზღვროს თუ როგორ უნდა მოხდეს ამა თუ ინც აკეთხის კომუნიკაცია იმისათვის, რომ სისტემა სათანადოდ ფუნქციონირებდეს. ეს ფოკუსირებულია ასევე ინფორმაციის გარემხარეებთან კომუნიკაციაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, გარემხარეებთან კომუნიკაცია, იმიტომ რომ დაინტერესებულ მხარეებთან კომუნიკაცია არსებითია და ჩვენ ვაღიარებთ, რომ ფირმები შეიძლება კომუნიკაციას აწარმოონ სხვადასხვა მექანიზმის საშუალებით. ისინი უნდა იყენებდნენ გამჭვირვალობის ანგარიშგებებს, სხვადასხვა ტიპის ანგარიშგებებს, მაგრამ შეიძლება ასევე გასათვალისწინებელია სხვა უფრო პირდაპირი კომუნიკაციის საშუალებები. რა თქმა უნდა, ჩვენ ვაღიარებთ, რომ მნიშვნელოვანია ის, რომ აი სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებს სხვადასხვა საჭიროებები აქვთ ინფორმაციასთან, კომუნიკაციასთან დაკავშირებით. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი სფერო და ფირმები უნდა იყვნენ გამჭვირვალენი და აქცევდნენ ამას დიდ ყურადღებას მარეგულირებლების წინაშე, დაინტერესებული მხარეების წინაშე და სისტემასთან დაკავშირებით. ანუ გარკვეული გარემოებიდან გამომდინარე, როგორი უნდა იყოს კომუნიკაციის ესა თუ ის ფორმა. ეს არის, უნდა განისაზღვროს მოთხოვნები ფირმებისთვის, რომ მათ ქონდეთ შესაბამისი პოლიტიკა და პროცედურები ამ კომუნიკაციის საწარმოებლად გარემხარეებთან, რა უნდა შედიოდეს იმ ინფორმაციაში და მასალაში თუ კომუნიკაციაში, რომელსაც ისინი ერთმანეთს უზიარებენ. აქ არის საკმაოდ დიდი მოქნილობა იმასთან დაკავშირებით, თუ ამათი გარემოებიდან გამომდინარე რა ინფორმაცია და რა სახის კომუნიკაცია უნდა გაზიარდეს.
კომუნიკაციის მოთხოვნები არსებობს, მაგალითად არის გამჭვირვალობის ანგარიშგებები, მაგალითად მოთხოვნილია რომ ასეთი ანგარიშგებების მომზადება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, შესაძლებელია რომ შეიძლება ვიმთლიდეს, რომ კომუნიკაცია არ არის საჭირო და სხვა, მაგრამ მაინც ეს თემა აუცილებელი ელემენტია და კომუნიკაცია და ინფორმაციის გაცვლა აუცილებელია. ანუ მონიტორინგი და გამოსასწორება ღონისძიებებსაც ითვალისწინებს ხარისხის მართვის პირველი სტანდარტი. ანუ მთელი სისტემის მონიტორინგი უნდა ხორციელდებოდეს და მონიტორინგის ღონისძიებები უნდა იყოს შესაბამისად მორგებული და განსაზღვრული უნდა იყოს. და ეს რა თქმა უნდა ბევრ ამაზე არის და ბევრ ფაქტორზე არის დამოკიდებული, მაგალითად სისტემის დიზაინზე, ფირმის გარემოებებზე, სისტემის ცვლილებებზე, სისტემის შესახებ ცნობილ ინფორმაციაზე. რა თქმა უნდა, რაღაც მარტო ერთი გარიგების დონეზე მონიტორინგი არ უნდა ხორციელდებოდეს და ის უნდა მოიცავდეს მთელ სისტემას. და ჩვენ აი ამ ფაქტორებზე, რომელიც გათვალისწინებული უნდა იყოს, ამახვილებთ ამ ფაქტორებზე ყურადღებას, მაგივე გეოგრაფიული მდებარეობა ფირმის და ასე შემდეგ, მთელი რიგი სფეროები, ცვლილების სფეროები. ჩვენ შეიძლება ვახსენდეთ სხვადასხვა სფეროების, ასე ვთქვათ, მონიტორინგზე, რომელიც უკავშირდება ფირმის საქმიანობას. და მნიშვნელოვანი არის ასევე დასრულებული გარიგებების შემოწმება და ეს მოთხოვნა წინა სტანდარტიდან შენარჩუნებულია და ის რომ მოხდეს ფოკუსირება სათანადო შერჩევაზე, რისკის და მონიტორინგის ღონისძიებების გათვალისწინებით და ასევე ის რომ გარიგების პარტნიორის შერჩევა მოხდეს ციკლურ საფუძველზე. რა თქმა უნდა, საინტერესოა ასევე და სტანდარტი ამახვილებს ყურადღებას მიგინებების შეფასების და ნაკლოვანებების იდენტიფიკაციის საფუძვლებზე და ასევე როგორი არის ამა თუ იმ ნაკლოვანების დავშვათ სიმწვავე და მისი გავრცელება. ანუ ეს საკითხებიც ფასდება. ჩვენ შემოვიტანეთ ახალ სტანდარტში ახალი ჩარჩო მონიტორინგის ღონისძიებებისათვის, იმისათვის რომ განსაზღვროთ ნაკლოვანებები და ასე ვთქვათ, რომ შევაფასოთ ნაკლოვანებების გავრცელება. და საინტერესო ამდენად და ასე ვთქვათ, მონიტორინგის შედეგად მიღებული ინფორმაცია საიმისოდ, რომ მოვახდინოთ შესაბამისი ნაკლოვანებების იდენტიფიკაცია და შესაბამისი გამოსასწორებელი ღონისძიებების შემუშავება და დაგეგმვა. ეს რა თქმა უნდა ნაკლოვანების სიმწოვეზეც არის დამოკიდებული, თუ რამდენად ადვილად გამოსწორებადი იქნება ესა თუ ის ნაკლოვანება. თუ რა თქმა უნდა, იმ დროს, როდესაც ვახსნათ ნაკლოვანებების იდენტიფიკაციას, ჩვენ ყურადღება უნდა გავამახვილოთ მათ მიზეზებსაც. და რეაგირება უნდა მოვახდინოთ მიზეზზე, რეალურად თუ რამ გამოიწვია ესა თუ ის ნაკლოვანება. და შესაბამისად ამ საფუძვლების თუ მიზეზების ასე ვთქვათ იდენტიფიკაციის შემდეგ უნდა მოხდეს სათანადო კომუნიკაცია ხელმძღვანელობასთან, გარიგების გუნდებთან და სხვებთან, რომ მოხდეს ანუ ინფორმაციის ასე ვთქვათ გაზიარება ამასთან დაკავშირებით და დაიგეგმოს შემდეგ შესაბამისი გამოსასწორებელი ღონისძიებები. ასევე გამოსასწორებელ ღონისძიებებთან დაკავშირებით, ეს
სტანდარტი დღევანდელი სტანდარტი უფრო დეტალურია, ასე ვთქვათ, და გაწერს ის საკმაოდ პრინციპებზე დამყარებულ მიდგომას იყენებს და ამასთან ერთად ის იძლევა ასე ვთქვათ ხელმძღვანელობასთან დაკავშირებულ მოთხოვნებს. ასე იგი, როგორც ნახეთ, ანუ სტანდარტი ყურადღებას ამახვილებს მონიტორინგზე და გამოსასწორებელ ღონისძიებებზე, შესაბამისად შემდეგ განსაზღვრავს ის რეალურად ნაკლოვანებების მიზეზებს და შესაბამისად განსაზღვრავს ღონისძიებებს ამ ნაკლოვანებების გამოსასწორებლად. Да, ის თუ რამდენად ეფექტურია ესა თუ ის პროცედურები ამ ღონისძიებების გამოსასწორებლად, ნაკლოვანებების გამოსასწორებლად, ესენიც შეფასებას საჭიროებს, რა თქმა უნდა. ეხლა შევენ შეგვიძლია გავცეთ პასუხები კითხვებზე და შესაბამისად შემდეგ გადავიდეთ მომდენო ნაწილზე. მადლობა ნატალი, ჩვენ გვაქვს საკმაოდ ბევრი შეკითხვა. Да შეგეძლიათ ეს შემჩნიოთ კიდევაც ჩატის ნაწილში, ეხება ეს კითხვები დოკუმენტაციას, პროგრამულ უზრუნველყოფას და ასე შემდეგ. მინდა მასალებთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით გვექნება სესიაც. მინდა ყურადღება გამახვილო რამდენიმე საკითხზე. პირველი ეს არის ის, რომ მცირე პრაქტიკოსებთან დაკავშირებით და როგორ უნდა გამოიყენონ მათ ეს სტანდარტი, მაგალითად თუ ხართ მცირე პრაქტიკოსი და რამდენიმე ადამიანი ყავთ თანამშრომელი, როგორ შეძლებთ რომ განახორციელოთ მიმოხილვა, მაგალითად გარიგების, ეს არის და მე რამდენად დამოუკიდებელი იქნება მონიტორინგის პროცესი, ანუ რამდენად დამოუკიდებელი უნდა იყოს მონიტორინგის პროცესი გარიგების პარტნიორისგან. ანუ ბევრი საკითხია აქ დასაფიქრებელი ჩემი აზრით, ანუ თუ რეალურად როგორ ამამუშაოთ თუ ამამოქმედოთ სტანდარტი. მადლობა პასკალ. მონიტორინგის და დამოუკიდებლობის გადმოსახედიდან სტანდარტი რეალურად განსაზღვრავს ამას, ის განსაზღვრავს პოლიტიკის და პროცედურების შემუშავებას იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს ცალკეული პირების ობიექტურება, რომელიც ახორციელებს მონიტორინგს. და შესაბამისად აი ეს პროცედურების შედეგად უზრუნველყოფილი იქნება ეს ობიექტურობა და ისინი შეძლებენ რომ მონიტორინგის პროცესი ობიექტურად განახორციელონ. ანუ ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ დასრულებული გარიგების შემოწმება შეფასება განახორციელოს იმ პირებმა, რომლებიც არ იყვნენ გარიგების გუნდის წევრები. ესეც უზრუნველყოფს დამოუკიდებლობას და ობიექტურობას. რა თქმა უნდა, საჭიროა რომ ეს პოლიტიკა და პროცედურები განსაზღვრავდეს ობიექტურობის და დამოუკიდებლობის მოთხოვნებს. Ну, ეს მოთხოვნები არსებითად განსხვავებული არ არის ამჟამად არსებული მოთხოვნებისგან და ეს მონიტორინგის მოთხოვნები თითქმის იგივეა, როცა ვლაპარაკობთ მომსახურეს მოწოდებაზე, ტრენინგის მომწოდებებთან დაკავშირებით, ან სხვა იგივე ზომის სხვა ფირმებთან მიმართებით. ანუ ბევრი ალტერნატივა ამასთან დაკავშირებით, როდესაც ფირმა, რომელსაც ფირმებს შეუძლიათ სწავლა და თავისი ცოდნის გაღრმავება ამ თემ თემასთან დაკავშირებით თავიანთი ორგანიზაციის სიდიდიდან გამომდინარე. მადლობთ. ვიცი რომ ეს კიდევ ერთი თემა რომელსაც პრეზენტაციაში შევეხებით, ანუ პრაქტიკის მართვის სტანდარტი როგორ უკავშირდება ახალ სტანდარტს. ამასთან დაკავშირებით ხომ არ არის რა მოსაზრება. ჩვენ ვაპირებთ ამ
შემოთავაზებული სტანდარტი ეს სტანდარტი ერთად უკვე გამოიყენება ხარისხის მართვის სისტემების მიმართ და გამოიყენება სხვა სხვადასხვა სიდიდის ფირმების მიმართ საკმაოდ აქტიურად გამოიყენება. მაინტერესებს, შეგვიძლია თუ არა დავიწყოთ საუბარი მარეგულირებლების შესახებ. ეხლა მარეგულირებთან დაკავშირებით მაქვს ერთი შეკითხვა და შემდეგ გავაგრძელებთ. ერთ-ერთი პრობლემა თუ საკითხი, რომელსაც უნდა შევეხოთ, ეს არის სტანდარტის იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ქვეყანამ უკვე მიიღო ეს სტანდარტები და უკვე იყენებენ ამ სტანდარტებს, ისე რომ სინამდვილეში ჩვენ უკვე ეს ICQ სტანდარტი უკვე სავალდებულოა. ამიტომ რა სახის ტრენინგი არის ხელმისაწვდომი იმისთვის IFAC-ის მიერ, რა სახის ტრენინგს უზრუნველყოფს IFAC-ი იმისთვის, რომ ფირმებს გაუადვილოს ამ სტანდარტების დანერგვა და ამ ახალი რეგულაციების მიღება. ჩვენ რა თქმა უნდა გავაკეთეთ, გავითვალისწინეთ ეს, როდესაც მუშაობდით სტანდარტებზე. აგრეთვე ჩვენ გვაქვს, ჩვენ მუშაობთ რეგულატორ მარეგულირებელ პირებთან ერთად, ჩვენ მუშაობდით, ჩვენს სამუშაო ჯგუფში შედიოდა რამდენიმე მარეგულირებელი პიროვნება და ჩვენ ვითვალისწინებდით იმას, რომ რეგულირება იქნება მნიშვნელოვანი და აუცილებელი. ჩვენ გვქონდა თანამშრომლობა სხვადასხვა მარეგულირებელ ორგანოებთან და ისინი ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულნი ამ სამუშაოებში, სამ სტანდარტების შემუშავების პროცესში. ისინი თვალსადევნებდნენ მთელ ამ პროცესს, მთელი პროცესის მანძილზე იყვნენ ძალიან დაინტერესებული იმით, თუ როგორ განახორციელებენ ამ სტანდარტებს ფირმები და რა ზემოქმედებას მოახდენენ ეს სტანდარტები ამ ფირმების მუშაობაზე. მადლობთ სიუ, ესე იგი ნატალი, გაქვთ თუ არა რაიმე დასამატებელი? არა, მე ვფიქრობ, რომ მე მინდა უბრალოდ დავადასტურო ის, რაც უკვე ითქვა. ჩვენ ჰყავდა სამუშაო ჯგუფი, რომელშიც მონაწილეობდნენ მარეგულირებელი ორგანოების წარმომადგენლები და რა თქმა უნდა ამ პროცესის ისინი ძალიან აქტიურად ადევნებდნენ თვალს. რა თქმა უნდა, ჩვენ მოამზადებთ დამხმარე მასალებს, რომლებიც გაუადვილებენ ყველა დაინტერესებულ მხარეებს, პრაქტიკოსებს, მარეგულირებლებს ამ სტანდარტების დანერგვაში და რომ ისინი უკეთ გაერკვნენ პრაქტიკულ საკითხებში, თუ როგორ მოხდება პრაქტიკაში ამ სტანდარტების დანერგვა. და დიდი მადლობა ნატალი, სიუ, ახლა მე მინდა თოსიუს წარმოადგინოს შემდეგი საკითხი. ეს არის ფირმის პასუხის მგებლობები ქსელის გამოყენების დროს. ქსელები არის ძალიან საინტერესო, ანუ საზოგადოებრივი ინტერესის სფერო. ჩვენ ვიცით, რომ ქსელები არის სხვადასხვა ზომის, სხვადასხვა ფორმის და მათ ყავთ ძალიან ბევრი წევრები. მათ აქვთ საერთო მეთოდოლოგია, საერთო IT საშუალებ ინსტრუმენტები, სხვადასხვა საერთო პოლიტიკა მთელი ქსელის მონაწილე ფირმებისთვის. ასე რომ ეს არის საზოგადოებისთვის ძალიან საინტერესო საკითხი, საზოგადოებრივი ინტერესის საკითხი, თუ როგორ იყენებენ ქსელები ამ ინსტრუმენტებსა და პოლიტიკას. უნდა იყოს უზრუნველყოფილი, რომ ეს პროცედურები, ეს მეთოდოლოგია და აპლიკაციები სათანადოდ იყოს გამოყენებული ქსელის წევრი კომპანიების მიერ. თვითონ ფირმა არის პასუხისმგებელი თავის სისტემაზე.
და ის არ უნდა იყოს არასათანადო დამოკიდებული ქსელის მოთხოვნებზე. თვითონ ქსელი არ არის ამ სისტემაზე პასუხისმგებელი. პასუხისმგებელია საბლაჯამში სისტემა, ფირმა. ამიტომ ეს ფირმა უნდა უზრუნველყოფდეს მოთხოვნების დაცვას. მან უნდა შეისწავლოს ქსელის მოთხოვნები და გაარკვიოს, როგორზე მოქმედებას ახდენს ამ ქსელის მოთხოვნები მის სისტემაზე, მის ხარისხის მართვის სისტემაზე. და მაგალითად, თუ ჩვენ ქსელში გვაქვს აუდიტის გლობალური მეთოდოლოგია, მონაწილე ფირმებმა უნდა გაანალიზონ როგორ უნდა გამოიყენონ ეს მეთოდოლოგია და რა შემთხვევაში რა კომპონენტები ამ მეთოდოლოგიის უნდა იყოს ადაპტირებული ამ ფირმის სპეციფიკურ გარემოებებზე. შეიძლება ცალკეულ ფირმას ჰქონდეს რაღაც გარკვეული სპეციფიკა და ამ სპეციფიკის გათვალისწინებით უნდა მოხდეს ქსელის მოთხოვნების და მეთოდოლოგიის გათვალისწინება. ფირმის მონიტორინგის ღონისძიებებზე ქსელის დონის მონიტორინგის ღონისძიებების გავლენის განსაზღვრა აგრეთვე აუცილებელია ფირმის მიერ. მან ეს მნიშვნელოვანია, როდესაც მუშაობ სხვა ფირმებთან, რომლებიც არიან აგრეთვე იგივე ქსელის წევრები. და ამიტომ ეს პოლიტიკა, პროცედურა უნდა შესრულდეს, რა თქმა უნდა, ქსელი მოითხოვს, რომ მისი პოლიტიკა და მისი მეთოდოლოგია სათანადოდ შესრულდეს ცალკეული წევრი ფირმების მიმართ. და ქსელი ამას ამოწმებს. ფირმება იციან, როგორ ახერხებს ამის მონიტორინგს თვითონ ქსელი. ჩვენ ველით, რომ რა თქმა უნდა, ქსელის დონეზე მოხდება გარკვეული ზემოქმედება ამ სტანდარტებისა. ქსელის მასშტაბის მონიტორინგი გარკვევა ფირმის მიერ აუცილებელია, მაგრამ ქსელმა უნდა მიაწოდოს მეტი ინფორმაცია და ზემოქმედება იქნება უფრო დიდი იმ შემთხვევაში, როდესაც ქსელი უფრო დიდია და მეტი წევრებისგან შედგება. მიუხედავად იმისა, თუ რა ზომის არის ქსელი, სტანდარტი უზრუნველყოფს, რომ ფირმები იყენებდნენ საუკეთესო პრაქტიკას, არსებულ საუკეთესო პრაქტიკას, როგორც ქსელის წევრ ფირმებთან ურთიერთობაში, ასევე სხვა გარე ფირმებთან ურთიერთობაში. გთხოვთ შემდეგი სლაიდი. ეს სლაიდი უბრალოდ რამდენიმე სხვა ასპექტს ეხება, რომელზეც გვინდა თქვენი ყურადღება გავამახვილოთ გარიგებების განხორციელების პროცესში. ეს ეხება ძირითადად სტანდარტების პირველ პაკეტს. პროფესიული განჯა და პროფესიული სკეპტიციზმი გარიგების დონეზე არის აუცილებელი. ანუ გარიგებაში მონაწილე პირებმა, თანამშრომლებმა უნდა გამოიყენონ პროფესიული განჯა და პროფესიული სკეპტიციზმი. მათ ამ გუნდში თუ იქნება რაღაც აზრთა განსხვავებული სხვადასხვაობა, აუცილებელია, რომ მათ გამოიყენონ ვთქვათ კონსულტაციები თანამშრომლებთან. არის კავშირი პირველ და მეორე პაკეტ შორის სტანდარტებისა და აქ გარიგებების შერჩევა ხარისხის მიხედვით. ანუ აუცილებელია, რომ გარიგებების შერჩევა მოხდეს რისკების საფუძველზე და ფოკუსირებული იყოს მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი დაინტერესების მგონე სუბიექტები, როდესაც მიმოხილვა მიზანშეწონილია რისკის საფუძველზე. ანუ აქ ამ შემთხვევაში აღებულია უფრო პრინციპზე დამყარებული მიდგომა.
ფაქტიურად ამ შემთხვევაში ჩვენ ვითვალისწინებთ იმ ურთიერთობას იმ ადამიანებთან, რომლებიც არ არიან თვითონ ფირმის თანამშრომლები, არიან გარეშე პირები და ამ შემთხვევაში ეთიკის მოთხოვნები არის მთელი რიგი ეთიკური ქცევის მოთხოვნები არის გათვალისწინებული. რომ უზრუნველყოთ, რომ ეს ეთიკური მოთხოვნები იყოს სათანადოდ დაცული თანამშრომლების მიერ, რა თქმა უნდა, ეს მოთხოვნები შეიძლება იყოს უფრო ვრცელი იმ შემთხვევაში, თუ ფირმა დიდი რაოდენობის სხვადასხვა ტიპის სერვისებს უზრუნველყოფს. აქ არის რამდენიმე საკითხი. მე ვფიქრობ, ეს იყო სულ რამდენიმე საკითხი, რომელზეც მინდა დაყურადღება გამომახველებინა. მე მგონი პასკალს შეუძლია კითხვების საკითხვა. კი, კითხვები არის ქსელებთან დაკავშირებით და როგორ უნდა მოვახდინოთ ჩვენ კონცენტრირება ქსელებზე. ჩვენ ვიცით ყველამ, რომ არსებობს დიდი ქსელები და არის ბევრ ქვეყანაში არსებობენ ფირმები, რომლებიც სერვისებს უზრუნველყოფენ ძალიან ბევრ რაღაცაში, ვთქვათ, მეთოდოლოგიაში. ჩემი აზრით, ეს არის ხარჯზე პასუხისმგებლობა, არის ფირმის პასუხისმგებლობა. ანუ ფირმამ თვითონ უნდა მართოს ყველა ეს ელემენტი და განსაზღვროს, არის თუ არა ის ელემენტები, რომელსაც ქსელი მოითხოვს მათგან საკმარისი, თუ მათ ჭირდებათ რაღაც დამატებითი, კიდევ დამატებითი საკითხების შეტანა. მე ვფიქრობ, რომ თქვენი შეჯამება სრულიად სწორია. როდესაც ფირმა მუშაობს და იმან უნდა იფიქროს იმაზე, რა რისკების წინაშე დგას ის და უზრუნველყოს, რომ აუდიტი ხორციელდებოდეს ამ ხარისხისა, იმისთვის, რომ ხარისხთან დაკავშირებული ამოცანები, ანუ გეგმები იყოს შესრულებული. და როგორ უნდა ფირმამ უნდა შეიმუშაოს შესაბამისი პროცედურები და პოლიტიკა, იმისთვის, რომ მიცი პროცესი ამ მხრივ იყოს ძალიან გამართული. რა თქმა უნდა, ის, რაც პროფესიონალურმა ორგანიზაციამ შეიმუშავა, შეიძლება იყოს ძალიან განსხვავებული იმისგან, რასაც თვითონ ფირმა თავისი წარმოდგენით შეიმუშავებს ამ პროცედურებთან დაკავშირებით, ხარისხის უზრუნველყოფის პროცედურებთან დაკავშირებით. რომ მან უნდა უზრუნველყოს, რომ მისი საინფორმაციო ტექნოლოგიები მაგალითად იყოს საკმარისად ძლიერი იმისთვის, რომ ხარისხის მისი მოთხოვნები დააკმაყოფილოს. ნატალი, მე ვფიქრობ, რომ მეტის დამატება არაფრის არ არის საჭირო, ყველაფერი ითქვა. ანუ მე მინდა ახლა ნატალის გადავცეს სიტყვა. გარიგების ხარისხის მიმოხილვასთან დაკავშირებით ვისაუბრებ მე ფირმის დონეზე. ანუ ეს მეორე პაკეტი, ურთიერთობა პირველ პაკეტსა და მეორე პაკეტს შორის არის შემდეგი: ხარისხთან დაკავშირებული ამოცანის განსაზღვრა არის აუცილებელი. ანუ ძალიან ბევრი მოთხოვნა, რომელიც არსებობს უკვე პირველ პაკეტში, აგრეთვე გამეორებულია მეორე პაკეტშიც. ძალიან ბევრი ასპექტი ამ ორ პაკეტს აქვს სრულიად საერთო. და მაინც არის გარიგების ხარისხის შესწავლა არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმის აუცილებელია ხარისხთან დაკავშირებული რისკების იდენტიფიკაცია და შეფასება. ანუ ამ შემთხვევაში მნიშვნელობა აქვს განვიხილოთ, შევაფასოთ რისკები, პოლიტიკა და პროცედურები, რომელიც აქვს ფირმას იმისთვის, რომ
შეისწავლოს ხარისხი. ისე რა თქმა უნდა, ფირმა შეიძლება იყოს უფრო ფირმის პროცედურა შეიძლება იყოს, პოლიტიკა შეიძლება იყოს უფრო სპეციფიკური, უფრო დეტალური, ვიდრე ამას სტანდარტი მოითხოვს, მაგრამ აგრეთვე უნდა იყოს გათვალისწინებული ადგილობრივი კანონმდებლობის მოთხოვნები და რეგულაციების მოთხოვნები და კონკრეტული საპასუხო ღონისძიებები უნდა იყოს იდენტიფიცირებული გარიგების ხარისხის მიმოხილვის და გარიცხების შერჩევისას. ჩვენ აგრეთვე უნდა გავითვალისწინოთ სხვადასხვა ფაქტორები, სხვადასხვა სტანდარტები, თუ რომელი გარიგებები უნდა შეირჩეს იმისთვის, რომ ხარისხის მიმოხილვისთვის, ანუ ფირმამ თვითონ უნდა განსაზღვროს, რომელი გარიგებები უნდა შეირჩეს სათან საპასუხო ღონისძიებებთან დაკავშირებით. შეიძლება ფირმას ფაქტიურად არც ჰქონდეს ისეთი გარიგებები, რომლებიც ექვემდებარება ასეთ სპეციალურ შესწავლას, ხარისხთან დაკავშირებულ შესწავლას. მაგრამ ეს დამოკიდებულია, ყველაფერი დამოკიდებულია ფირმის პოლიტიკასა და პროცედურებზე. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ გარიგების ხარისხის მიმოხილვა შეიძლება ყოველთვის საჭირო არ იყოს და ეს დამოკიდებულია ფირმის პროცედურებზე და პოლიტიკაზე. მეორე პაკეტი სტანდარტი ეხება გარიგების მიმოხილვის დანიშნვას და შესაფერისობას. შემდეგი სლაიდი გთხოვთ. და ერთი სფერო, რომელშიც ჩვენ მართლა ძალიან ბევრი ვიმუშავეთ და ძალიან დეტალურად დავამუშავეთ, არის ხარისხის მოთხოვნები, ხარისხის მიმოხილვის მოთხოვნები და შესაფერისობის მოთხოვნები გარიგების ხარისხის მიმოხილვისთვის, განხილვისთვის. ობიექტურობა აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ანუ ობიექტურობის მიმართ არსებული საფრთხე, ორწლიანი შესვენების პერიოდი გარიგების პარტნიორებისთვის, სანამ გარიგების ხარისხის მიმოხილვის ფუნქციას შეასრულებენ ისინი. და ეს აუცილებელია უზრუნველყოთ, რომ ის ადამიანები, ვინც ამ ხარისხის შეფასებაზე მუშაობენ, მათ აქვს სათანადო კვალიფიკაცია, სათანადო დრო იმისთვის, რომ ეს პროცესი სათანადოდ შეასრულონ. იმიტომ რომ თუ მათ არ აქვს სათანადო კვალიფიკაცია და დრო, მათ შეიძლება ძალიან გაუჭირდეთ ამის შესრულება. ანუ საკმარისი დრო გარიგების ხარისხის მიმოხილვის შესასრულებლად, გარიგების ხარისხის კვალიფიცირებული გარემო მომხმარებლის და ასისტენტის გამოყენების დაშვება. თუ არ აყვავს ისეთი თანამშრომლები, რომლებსაც აქვს საკმარისი დრო და საკმარისი კვალიფიკაცია ამის გასაკეთებლად, შვებია გარეშე მიმომხილველის ან გარეშე ასისტენტის გამოყენება იმისთვის, რომ ეს ამ ფუნქციაში, ამ სამუშაოში დაგვეხმაროს. რაც შეეხება დოკუმენტირებას ამ პროცესისა, ჩვენ ძალიან დიდი ფოკუსირება მოახდინეთ ისეთ საკითხებზე, როგორიც არის განსჯა. განსაზღვრეთ, როგორია განსჯა, გარიგების ხარისხის მიმოხილვის ჩართულობა დროის შესაბამის მომენტში გარიგების განმავლობაში და ფირმას უნდა ჰქონდეს სათანადო პოლიტიკა და პროცედურები იმისთვის, რომ თანამშრომლებმა მკაფიოდ იცოდნენ, რა ევალებათ, რის გაკეთება ევალებათ მათ ამ პროცესში, ხარისხის შეფასების დროს, გარიგების ხარისხის შეფასების დროს. და ახლა კითხვების დრო დადგა, თუ მე უნდა გავაგრძელოთ? არა, გააგრძელეთ თუ შეიძლება.
ანუ ხარისხის მართვა ფინანსური ანგარიშგების აუდიტისთვის. ეს არის უკვე 220 სტანდარტი. ეს არის გადასინჯული სტანდარტი, რომელიც გარიგების პარტნიორს, რომელიც გარიგებების ხარისხის შეფასებას ეხება. მასში მკაფიოდ არის გაწერილი, რომ გარიგების პარტნიორს აწერია საერთო პასუხისმგებლობა ხარისხის მართვაზე და უზრუნველყოფაზე. და როგორც ჩვენ ადრე უკვე ვისაუბრეთ ფირმის კულტურაზე და ჩართულობაზე, საკმარისად და სათანადოდ ჩართული უნდა იყოს ფირმა ამ აუდიტის პროცესებში გარიგების პარტნიორი. აგრეთვე აქ განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა გარიგებაში მონაწილე გუნდის ქცევას და ჩართულობას და ეს ფაქტიურად ნიშნავს, რომ გუნდის ყველა წევრს აქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, როგორც ეთიკური თვალსაზრისით, ასევე ფირმის ღირებულებების შესრულების თვალსაზრისით. პროფესიონალური სკეპტიციზმი ხარისხის მიმართ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ყველაფერი ხარისხისთვის. ისევე როგორც პირველი სტანდარტის შემთხვევაში, გადასინჯული სტანდარტი ყურადღებას ახდენს ასევე სხვადასხვა რესურსებზე, მათ შორის ადამიანურ, ტექნოლოგიურ და ინტელექტუალურ რესურსებზე, რომ ისინი იყოს წარმოდგენილი საკმარისი რაოდენობით და სათანადო ფორმით გარიგების პარტნიორის და გარიგების გუნდის გადამუშავებული განსაზღვრებები არის წარმოდგენილი აქ, ასევე სათანადო ღონისძიებების განხორციელება, როგორ უნდა მოხდეს, თუ დაუშვათ რესურსები არასაკმარისია ან არასათანადოა. სტანდარტი ასევე განიხილავს გარიგების შესრულების თემას, ხელმძღვანელობის, ზედამხედველობის და მიმოხილვის ხასიათს, დროს და მასშტაბს, თუ როგორ უნდა იყოს ისინი მორგებული გარიგების და რესურსების ბუნებასა და გარემოებებზე. ასევე მასშტაბირების საკითხი არის გათვალისწინებული, ასევე ის საერთო პასუხისგებლობას განსაზღვრავს ხარისხის მართვაზე და მიღწევაზე და სხვადასხვა გარემოებებზე. და რესურს აუდიტის რესურსებს ისევ და ისევ მასშტაბირებასთან დაკავშირებით, იქნება ეს დაუშვათ მცირე გუნდი თუ ერთი ადამიანი, ყველა უნდა იყოს სხვადასხვა საკითხები თვალწინებული. თუ დიდი გუნდია, მაშინ გარიგების პარტნიორი უნდა განსაზღვროს, როგორ წარმოებს დაგეგმვა, შესრულება, ზედამხედველობა ამ პროცესის, ამ გარიგების. სტანდარტი ასევე განმარტავს, თუ რა უნდა შეაფასოს და მიმოიხილოს გარიგების პარტნიორმა მნიშვნელოვანი საკითხები, მნიშვნელოვანი დასკვნები და მსჯელობა გარიგებასთან დაკავშირებით, თუ რა მოსაზრებები და ინფორმაცია უნდა მიაწოდოს მენეჯმენტს. და ანუ გარიგების ხარისხის მიმოხილველთან დაკავშირებით, ანუ გარიგების პარტნიორს სტანდარტი მოითხოვს, რომ აიღოს საერთო პასუხისმგებლობა ხარისხის მართვაზე და მიღწევაზე და ეს გულისხმობს თუ როგორ აიღოს მან თავი ეს პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე და საბჭომ მიიჩნია სწორედ მნიშვნელოვან ასპექტად ამ 220 სტანდარტისთვის ამ პასუხისგებლობის თემა. და ახლა პასკალ, თუ გვაქვს შეკითხვები? მე ვფიქრობ, რომ ისე მცირე პრაქტიკოსებზე მინდა ყურადღება გავამახვილოთ. თუ ხართ თქვენ ინდივიდუალური პარტნიორი ან ერთი პირი და როგორ უნდა, ანუ რამდენი მიმოხილვა უნდა განხორციელდეს და ასევე კითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ ესეთი ჩარჩო არსებობს, როგორი არის მინიმალური რაოდენობა თანამშრომლების, რომელიც უნდა გყავდეთ.
რამდენიმე საკითხი უნდა აღენიშნოს მიმოხილვასთან დაკავშირებით. ანუ პირველ და მეორე სტანდარტთან დაკავშირებით. ეს არის მონიტორინგი რეალურად თვითონ გარიგების დონეზე. ეს დამოკიდებულია ფირმის პოლიტიკაზე და პროცედურებზე, თუ როგორ უნდა რას მოითხოვს თვითონ ეს მიმოხილვასთან დაკავშირებით ეს პოლიტიკა და პროცედურები. და არის მოთხოვნილი არის თუ არა. რაც შეეხება ინდივიდუალური პრაქტიკოსების შემთხვევაში, გარიგების მიმოხილვა უნდა იყოს ობიექტური და დამოუკიდებელი. და ასეთ შემთხვევაში გარე რესურსები შეიძლება იყოს გამოყენებული. კიდევ სხვა ელემენტები, ეს არის სადაც ზოგჯერ არის ისეთი, რომ ხელმძღვანელობა ახორციელებს სისტემის შეფასებას და ხელმძღვანელობა ახდენს სისტემის ეფექტურობის შეფასებას ყოველწლიურად. ეს არის საერთო შეფასება სისტემის. კითხვა იყო მინიმალური რაოდენობასთან დაკავშირებით. თანამშრომლობის სტანდარტი აღიარებს განსაზღვრავს იმას, რომ შეიძლება იყოთ ინდივიდუალური პრაქტიკოსები, მაგრამ ასეთ შემთხვევაში აქ შეიძლება იყოს საჭიროება, რომ რაღაც გარე სერვისების პროვაიდერების გამოყენება შეიძლება მოხდეს, მაგალითად ხარისხის მონიტორინგის თვალსაზრისით ან გადაწყვეტილების მიღება იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხარ ეს არის ის საკითხები და მოსაზრებები, რომლებიც სადაც ანუ ჩვენ ვაღიარებთ, რომ არსებობს ერთი პირის მიერ განხორციელებული ოპერაციების და ოპერაციები და ასეთ შემთხვევაში არსებობს ასე ვთქვათ გარკვეული რისკები, შეიძლება არსებობდეს ამ მიმართულებით და ჩვენ ვაღიარებთ ამ რისკების არსებობას და შესაბამისად უნდა მოხდეს მათზე რეაგირება. არსებობს რამდენიმე შეკითხვა დოკუმენტებთან დაკავშირებით და ასევე ერთი კითხვა იყო ესეთი, რომ შესაძლებელი იქნება თუ არა, რომ აიყოს ხარისხის მართვის პროგრამული უზრუნველყოფა და აიღო კი აპირებს თუ არა ასეთი პროგრამის შემუშავებას და შეიძლება ეს ამან ხელი შეუწყოს სტანდარტის გამოყენებას. იყო კიდევ კითხვა, იქნება თუ არა გარკვეული სახელმძღვანელო ან გზამკვლევი ასეთი სტანდარტის დასანერგად. და აქ შევჩერდები და მინდა ალბათ ეს იქნება მომდენო პრეზენტაციების თემა. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს გამომსვლელებს, ასევე ჩვენს პარტნიორებს, ევროკავშირს, ავსტრიის განვითარების ორგანიზაციას, საქართველოს პროექტს, ფინანსური ანგარიშვალდებულების და ჩართულების პროექტს, სტარებს, ახალ პროგრამას, რომელიც ხორციელდება საშუალო საწარმოებისთვის. ეს არის ის ღონისძიებები, ეს ის ორგანიზაციები, რომელთაც შესაძლებელი გახადეს დღევანდელი ღონისძიების ჩატარება და ორგანიზება. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყველას. ნატალი, გთხოვთ. დიდი მადლობა პასკალ მასპინძლობისთვის. ეს იყო ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ გაგვეზიარებინა ეს ინფორმაცია ყველასთვის და აი წარმოგიდგენთ ბოლო სლაიდს. როგორც პასკალმა აღნიშნა, ჩვენ ძალიან ბევრი კითხვა მივიღეთ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოხდეს სტანდარტის დანერგვა და ამისი გამოყენება. და ეს სტანდარტი
ფოკუსირებული იქნება მთელ რიგ ასე ვთქვათ კომპლექსურ საკითხებზე და ჩვენ გამოუშვათ გარკვეული ცხრილები, საინფორმაციო ცხრილები ძირითად ცვლილებების შესახებ, რომლებიც განხორციელდება და ასევე ვიდეოც არის მომზადებული სწორედ ამასთან დაკავშირებით და ჩვენ ასევე აღვნიშნეთ, რომ ჩვენ ასე ვთქვათ სიღრმისეულ მასალებს ასე ვთქვათ მოვამზადეთ იმასთან დაკავშირებით თუ პროცესთან დაკავშირებით, როგორ უნდა განხორციელდეს მონიტორინგი, გამოსწორება, ზოგიერთი ნაკლოვანებების და ასე შემდეგ და ესენი ხელმისაწვდომი იქნება ივნისი-აგვისტოს პერიოდში ჩვენ გამოყვევით ჩვენს სოციალურ ქსელში, სადაც პერიოდულად გამოვაქვეყნებთ ინფორმაციას ამ სიახლეების შესახებ და ისევე გვექნება გამოყოფილი სპეციალური ვებგვერდი ხარისხთან დაკავშირებული მასალების შესახებ და ყველას დიდ მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის, პასკალ ხოთ. დიდი მადლობა კითხვებისთვის. ძალიან ბევრი მასალა არის უკვე ხელმისაწვდომი და კი იქნება კიდევ უფრო მეტი გამოქვეყნებული მცირე და საშუალო პრაქტიკოსებისთვის და დიდი მადლობა პასკალს, დიდი მადლობა IFAX-ს. დიდი მადლობა სიონ ნატალი, ჩვენ თვის ძალიან საინტერესო იყო უშუალოდ თქვენგან მოსმენა ამ მიმდინარე მოვლენების შესახებ და სიახლეების შესახებ. რა თქმა უნდა, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა განვიხილავთ და შევისწავლით ყველა მიღებულ შეკითხვას, რომელსაც შემდეგ ასე ვთქვათ შევეხებით მომდევნო ვებინარებში და მომდევნო გამოქვეყნებულ მასალებში. ასევე ეს იყო სწორედ მნიშვნელოვანი შესაძლებლობა იყო ბუღალტრული და აუდიტორული ორგანიზაციებისთვის, რომ მიიღოთ მათ ასე ვთქვათ მოახდინონ მიიღონ ინფორმაცია და გაუცვალონ ინფორმაცია თავის ასე ვთქვათ კოლეგა ორგანიზაციებს იმისათვის, რომ ამაღლონ ხარისხის მართვის დონე. და იმედი მაქვს, რომ სანამ ეს სტანდარტი შევა ძალაში 2022 წლის ბოლოს, მანამდე საკმარისი დროა იმისათვის, რომ კარგად გავეცნოთ ყველანი ამ სტანდარტებს და ასე ვთქვათ მომემზადოთ და ამ დანერგვისთვის და ამოქმედებისთვის სტანდარტის. რა თქმა უნდა, გამოქვეყნდება კიდევ უფრო მეტი მასალა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ მასალების და IFAX-ის გვერდზე იქნება სპეციალური ასე ვთქვათ გვერდი გამოყოფილი ამისათვის, სადაც ჩვენ გვინდა რა თქმა უნდა თქვენგან უკავშირის მიღება და თქვენი გამოხმაურების მიღება. მე ვისაუბრებ ახალი სტანდარტის დანერგვაზე და თუ რას ნიშნავს ეს იმისათვის, იმ თვალსაზრისით, რომ მოხდეს ადგილობრივი მოთხოვნების და საერთაშორისო მოთხოვნების შესრულება. და IFAX-ის ამოცანა და მიზანი არის ის, რომ დაგეხმაროთ ამ პროცესში და მაქსიმალურად შეგიწყოთ ხელი სტანდარტის დანერგვის პროცესში ჩვენი მომავალი ძალისხმევით, ჩვენი მომავალი მასალებით. ყველანაირად შევეძლებით, რომ ეს პროცესი შეგიმსუბუქოთ. მინდა გამომსვლელებს გადაუხადა დიდი მადლობა მონაწილეობისთვის და მონაწილეებს დიდ მადლობას გადაგიხდით ჩართული